Moskovshi mtskhovrebma kartvelma emigrantebma ki sakartvelos saparlamento archnebistvis registratsiisa da sarchano protsesshi chartvis mizni dges aktsia gamartes. Aktsiis organizatori sazogadeobrevi organizatsia sakartvelos khma samartliani archnebistvis aris. Sakartvelos mokhalakhebi Georgievskis skverchi sheikribnen da kartvel emigrantebs sakutari khmebis datsvisken moutsodes. Ჩვენი მთავარი ამოცანა ისინი საკონსულო აღრიცხვაზე ავიღონოთ, რომ არჩევნების გაყალბება არ მოხდეს და სამართლიანად ჩატარდეს. Ხალხი ამას ითხოვს. Ნუ გავიწყდებათ, რომ საქართველოს საზღვრებს გარეთ მინიმუმ 1 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. ეს საზოგადოებრივი ორგანიზაციაა, რომელმაც უნდა გაერთიანოს ყველა ქართველი, რომელიც საზღვარგარეთ ცხოვრობს, არამარტო რუსეთში, არამედ სხვა ქვეყნებშიც. Საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებამდე, რომლებიც ერთმანეთის მიყოლებითაა, ეს ხალხი ამ ორგანიზაციაში უნდა იყოს გაერთიანებული, რაც შეიძლება ბევრმა მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. Ეს აბსოლუტურად აპოლიტიკური ორგანიზაციაა.